იქნება გიორგი გახარია ბრძოლაში ყველა შემოხაზეთო ქართული ოცნების გარდა ასეთია მესიჯი რასაც ვაკვირდები ყველას მხრიდან გახარია სხვა ნომერი აქვს აშკარად ნეოქოციკი უწოდა ამ წუთას გიგი უგულავა მაგრამ მაინც თქვა რომ ყველა ქართული ოცნების გარდა გახარიას დღევანდელი პოზიციონირება მერობის კანდიდატად საკუთარი თავის დასახელება თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ეს ზრდის მეორე ტურის შანსებს თუ არა იცით, მე მაჩნია რომ გახარი არის პასუხისგებელი ქართული ოცნების მიერ ჩადენილ დანაშაულებზე სრულად იმ პერიოდში როდესაც ის წარმოადგენდა მთავრობის მეთაურის პოზიციას ეკავა და წარმოადგენდა ქართული ოცნებას, ამიტომ მე მაქვს მასზე ძალიან მკაფიო წარმოდგენა გამომდინარე თუნდაც ის როგორც მოიქცა ჩემთან მიმართებაში თავის დროზე და შესაბამისად მისდამინდობა მე არ მაქვს რა თქმა უნდა და არც ხებს ურჩევ რომ მისდამინდობა კონდეს მაგრამ ამ შემთხვევაში ცხადია რომ მათ შორის კატამ გაირბინა შავმა კატამ ამ ქართული ოცნების ორ სხვადასხვა ფლანგ შორის და მათ შორის ახლა დაპირისპირება გახდა ღია თუმცა მე მგონია ამ დაპირისპირებას გარკვეულ წილად პროვოცირებას ახორციელებს დაპირისპირების მათი ლიდერი რომელსაც შვევია ესეთი შიდა ხო ასე მისი ერთ-ერთი საყვარელი საქმეა თავისიანების ერთმანეთის მიმართ დაპირისპირება. ეს ცნობილი ფაქტია, ეს არ არის ჩემ მოგონილი. ყველა ადამიანი, ვინც მას იცნობს, ამოსრეს არ მისთვის შეეული რა, როდესაც ის თავის კარზე არსებულ ადამიანებს შორის პროვოცირებას ახორციელებს მათ შორის კონფლიქტების და ამით დიდ სიამოვნებას იღებს. ამიტომ მე ჩემი კვალიფიკაცია ესეთი არის, რაც შეეხება გახარიას განცხადებებს და მის გადაგმულ აბიჯებს. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ქართული ოცნების ხმების ნაწილზე პრეტენზია აქვს გახარიას. ჩვენი მხრიდან, ჩვენი ამოცანაა, რომ პროდასავლურმა ოპოზიციურმა პარტიებმა მივიღოთ მაქსიმალური მხარდაჭერა ჩვენი ამორჩევლებისგან, მაქსიმალურად მოვახდინოთ ჩვენი ამორჩევლების მობილიზაცია, მათ რომ შეძლონ გადალახონ შიში იმის რომ შეიძლება იყოს ინფიცირების რისკი, იმიტომ რომ საფრთხე გაცილებით უფრო დიდია. ქართული ოცნების ძალაუფლებაში დარჩენა არის საფრთხე თითოეული ოჯახისთვის. ამიტომ ეს შიში უნდა გადავლახოთ ყველამ, უნდა გადალახოს თითოეულმა ჩვენმა თანამოქალაქემ და მის ეს ხმა თავისი ქვეყნის, თავისი ოჯახის, თავისი შვილების მომავალს, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ აბსოლუტური სიმახინჯიდან, რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის ქართული ოცნების მართლობა და დავაყენოთ ქვეყანა ნორმალური განვითარების გზას. სტაბილური განვითარების გზას, ცივილიზებული განვითარების გზას, როდესაც პოლიტიკოსები არატყუებენ თავიანთ ხალხს, როდესაც პოლიტიკოსები არიჯიბავენ ხალხის ფულს, როდესაც პოლიტიკოსები თავრობაში ნიშნავენ არა მათი ლიდერის ერთგულების პრინციპით, არამედ კვალიფიკაციის და კომპეტენციის პრინციპიდან გამომდინარე. დიდი მადლობა. ანუ პერსონალური გამოცდილება გახარიას ნდობის საფუძველს არ გაძლევთ, მაგრამ ის აშკარად ხმებს ართმევს ქართულ ოცნებას, ეს არის თქვენი დასკვნა მას. დიდი მადლობა. ისე ვთქვა. დიდი მადლობა, აბანო ბადრი, მე მახსენდება სხვა შორის მამუკა ხაზარაძის ცნობილი ფრაზა, რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაზეო, ასე მითხრა ივანიშვილმა ერთ-ერთ შეხვედრაზეო, დღევანდელი განცხადებები, რომ ევროპარლამენტარები არ არიან ჩემი უფროსი, ირაკლი ღარიბაშვილის ფიქრობთ, რომ არის ზღვარი, როცა არჩევანი გაკეთებულია ოცნების მხრიდან. ქართულმა ოცნებამ უკვე გააკეთა დიდი ხანი არჩევანი, ეს არის ანტიდასავლური მიმართულება, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავაკვირდებით მათ მიერ გადადგმულ ნაბიჯებს, ერთი შეთანხმება 2019 წლის მარტის დაარღვიეს, შემდგომ დაარღვიეს შეთანხმება 2021 წლის 2020 წლის მარტის უკაცრავად, 2021 წლის 19 აპრილის შეთანხმებას დემარში გამოუცხადეს. ასევე ვერ შეასრულეს 2020 წლის სექტემბრის შეთანხმება ევროკავშირთან და უარი თქვეს, თითქოს უარი თქვეს, მაგრამ არავინ არ გვაძლევდა უკვე ამ დახმარებას და ამით კიდევ ერთხელ გამოხატეს სამეთ ანტიდასავლური დამოკიდებულება, ასე რომ მათ გეზი არჩეულეთ, ეს არის დაახლოება პოლიტიკურად, მენტალურად რუსეთთან. ამიტომ ეს უნდა დავასრულოთ ჩვენ 2 ოქტომბერს და ქვეყანა დავაბრუნოთ მის ბუნებრივი განვითარების გზაზე, ეს არის პროდასავლური ვექტორი.